თქვენს მე დავუყურებთ ობიექტივის საღამოს სტუდიას ანიკი კნაძესთან ერთად და გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ საუბრობთ აგვისტოს ომზე 10 წლის შემდეგ და იმ გამოუძიებელ დეტალებზე, რომლის მიმართაც საზოგადოებას და არ მხოლოდ საზოგადოებას გარკვეული კითხვები აქვს. ბრიგადის გენერალი ანალიტიკოსი ამირან სალუქვაძე უპასუხებს საღამოს სტუდიის შეკითხვებს. დიდი მადლობა ამირან სტუდიაში სტუმრობისთვის და პირველ რიგში მინდა კითხოთ იმ ახალი, ასე ვთქვათ, ვერსიების შესახებ, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაჟღერდა რუსულ მედიაში, გულისხმობ მაქსიმ შევჩენკოს ინტერვიუს, სადაც ის გარკვეულ ვერსიებზე საუბრობდა და რუსეთსა და საქართველოში არსებული პოლიტიკური წრეების გარიგებებზე აგვისტოს ომთან დაკავშირებით. თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ მნიშვნელოვანი საკითხებია კითხვის ნიშნის ქვეშ დარჩენილი 10 წლის შემდეგაც კი და ფიქრობთ თუ არა, რომ უნდა დაინტერესდეს კონკრეტული უწყებები ამ ინტერვიუს დეტალებით და გარკვეული მოკვლევა მაინც უნდა ჩატარდეს სულ მცირე. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. საერთოდ შევჩენკოს განცხადებებზე რამდენად შეიძლება რომ ჩვენ სერიოზულად ვიმსჯელოთ, თუნდაც მისი წინამორბედი მე მესმის რომ ეს არ არის აბსოლუტური მტკიცებულება და რა თქმა უნდა არ არის და რა თქმა უნდა შევჩენკოს პროპაგანდისტული ინტერვიუები და განცხადებები არ არის უცნობი არც ჩვენთვის არც მაყურებლისთვის, მაგრამ იმსახურებს თუ არა ყურადღებას განცხადება, რომელიც საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირებზე მიანიშნებს. ყურადღებას იმსახურებს არა იმის გამო, რომ მის რაიმე განცხადებებში შევჩენკოს გულისხმობ არის თუ არა სიმართლე, არამედ თუნდაც იმის გამო, რომ ამ განცხადებებს აკეთებენ, ანუ რა არის ამ განცხადებების მიზანი, თუ მას ასეთი ინფორმაციები ჰქონდა, რატომ არ აკეთებდა ამას 10 წლის განმავლობაში და რატომ კეთდება ეს დღეს, რატომ აკეთებს ისეთ განცხადებებს, რაც მანამდე გააკეთა, რომ თითქოს საქართველოს უნდა იყოს და არის რუსეთის თავარი დასაყრდენი კავკასიაში კი იყო ადრე ტრადიციულად ასე მივიჩნევდით, მაგრამ საქართველოს რა მიიღო აქედან, აი ამ თანამშრომლობისგან და ამ საიმედოობისგან, რაზეც შევჩენკო მიუთითებდა, ეს ცალკე ანალიზის თემა არის და რა მივიღებთ ხედავ ჩვენ ორი რეგიონი გვაქვს ოკუპირებული. ასევე მისი განცხადებები საკმაოდ პროვოკაციული იყო სომხეთთან მიმართებაში, იმის ფონზე თუ რა ურთიერთობებია დღეს რუსეთსა და სომხეთს შორის, თუნდაც დღეს გულისხმობ ბოლო მეოთხედი საუკუნის განმავლობაში. ამიტომ ამ კუთხით უნდა შევხედოთ პირველ რიგში, რატომ აკეთებს ეს ამ განცხადებებს? ამ განცხადებების მიღმა, რატომ მაინც და მაინც ახლა? კიდევ ერთხელ დავიწყებ იქედან, რომ ჯერ საერთოდ შევჩენკო უნდა შევაფასოთ კარგად თვითონ პიროვნულად რას წარმოადგენს, მის ბიოგრაფიას გადავხედოთ, პიროვნებას, რომელსაც აქვს ავიაციო, ანუ დაიწყო ავიაციით, დაამთავრა რაღაც ყველაფერი გამოიარა პოლიტიკა, ჟურნალისტიკა და ასე შემდეგ და დღეს ისევ პოლიტიკაში აპირებს ვლადიმირის ოლქში აპირებს გუბერნატორობაზე კენჭისყრას. 2004 წელს იყო იანუკოვიჩის შტაბის ხელმძღვანელი თუ შტაბის წევრი საპრეზიდენტო არჩევნებს გულისხმობ, ამ ბოლოს იყო გრუდინინის შტაბის წევრი. ომის დროს უაც მრჩეველი თუ თანაშემწე იყო მებოდევის. არის პრეზიდენტის სხვადასხვა საბჭოებში, ერთში იყო, მეორეში აგრძელებს თვალშთების საზოგადოებრივი საბჭოა თუ რაღაც ახლა მაგათ გრძელი დასახელებები არ მახსოვს. ჩვენ არ მოგვისმენია მთელი, ესე იგი, აი ბოლო 10-15 წლის განმავლობაში, რაც მე მაგ პიროვნებას ვადევნებ თვალყურს, ერთი სიმართლე აქვს ნათქვამი, მაშინ როცა ის მოღვაწეობდა რუსეთის პირველ არხზე საზოგადოებრივ მაუწყებელს გულისხმობ რუსეთის, როცა იქედან წამოვიდა, გააკეთა განცხადება, რომ პირველ არხზე მოღვაწეობის დროს საუბრობდი იმას, არა იმას, რასაც ვფიქრობდი, ანუ სარედაქციო პოლიტიკის ზეგავლენის ქვეშ ვიყავი. აი ეს არის ერთადერთი სიმართლე, რაც მან განაცხადა. ახლა რაც შეეხება აგვისტოს ომს, ჩვენ საზოგადოებაში უამრავი კითხვა არსებობს ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, და სრულყოფილი გამოძიება ჩვენ არ გვინახავს მათ შორის საექსპერტო საზოგადოების წარმომადგენლებს და ბევრჯერ მაქვს ნათქვამი ამ გამოძიების მიზანი უნდა იყოს პირველ რიგში არა ის, რომ ჩვენ ვინმე ფეხებით დავკიდოთ, გავასამართლოთ და ასე შემდეგ, განსაკუთრებით ეს ეხება სპეციალისტებს, სამხედროებს, არამედ ის, რომ ჩვენ მორიგი შეცდომები არ დაუშვათ. და
რაიმე ესეთ ხაფანგებს არ წამოუკრათ ფეხი. ახლა მეორე მხარე არის საზოგადოებაში სხვა მოსაზრებები, რომ ამ ხაფანგში ჩვენ თვითონ გვინდოდა თავის შეყოფა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს უნდა იყოს შესწავლის საგანი და ჩვენ ჩავატარეთ რაღაც სწრაფი გამოძიება იმ წლებში. საპარლამენტო კომისიას გულისხმობ, რომელსაც მეტწილად უფრო რაღაც პოლიტიკური დატვირთვა ჰქონდა, რა თქმა უნდა. მე არ ვარ იმის მომხრე, რომ ჩვენ ისეთი შედეგები დავდოთ, რომელიც ავნებს საერთოდ არაღიარების პოლიტიკას, ესაა ჩემთვის ამოსავალი წერტილი და რუსეთის მცდელობები, რომ საქართველოს გადმოაბრალოს და პასუხისგებლობა დააკისროს მთლიანად, მათი მთავარი არის არგუმენტი, რომ საქართველოს გაისროლა პირველი, საქართველოს დაიწყო ომი და ასე შემდეგ, ხომ? ამაზე აკეთებენ აქცენტს და ჩვენ სხვა არგუმენტები უნდა წაუყენოთ რუსეთს. რუსეთმა გადააჭარბა ყველანაირად თავის სამშვიდობო მანდატს. და ჩვენ ამაზე უნდა ვაკეთებდეთ აქცენტს. ახლა რა გარიგებები მოხდა, თუ შევჩენკოს აქვს რაიმე მასალები, მან ეს მასალები უნდა დადოს. სხვა მხრივ მე მივიჩნევ, რომ მისი განცხადებები არის რაღაც პროვოკაციების და პოლიტიკური მიზნების, ან თუნდაც რაიმე სერიოზული გეგმის ნაწილი. ჩვენ ეს არ ვიცით. ამას უნდა დავაკვირდეთ. ამირან, რა ველი აქვს საქართველოს იმისთვის, რა შესაძლებლობები აქვს იმისთვის, რომ ისაუბროს აგვისტოს ომზე საკუთარი სახელმწიფოებრივი ინტერესების დასაცავად? ჩვენ გქონდა კომისია, თქვენს ბრძანეთ ამ კომისიის შედეგები და გვაქვს ფაქტის სახეზე კითხვის ნიშნები, თუ კი ამ კითხვებზე არ იქნება პასუხები გარკვეულწილად, მაინც თუნდაც როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ არ ივნოს არაღიარების პოლიტიკასთან, ბუნებრივია ვერ დავიწყებთ სწორი გამოსავლის გზების ძიებას, ხომ? არ ვიცი, თქვენ როგორ გესახებათ, მაგრამ რა ველი გვაქვს იმისთვის, რომ ჩვენ აგვისტოს ომზე ვისაუბროთ ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე? ველში რას გულისხმობთ? რა შესაძლებლობები აქვს საქართველოს აგვისტოს ომთან და სასამართლოს გარდა? ყველანაირი შესაძლებლობებია, თუნდაც ეს იქნება საპარლამენტო ფორმატში, სამთავრობო კომისიები, საექსპერტო საზოგადოების ჩართულობით. მე როგორც სამხედროს და სხვათა შორის 2008 წელს მაქვს ეგ საკმაოდ ვრცლად დაწერილი ჟურნალ არსენალის გვერდზე, ეს ჟურნალი ინახება არქივებში და შეუძლიათ ნახონ, ორი სტატია მაქვს დაწერილი, სადაც კითხვებს ვამ, რა კითხვებს უნდა გაცეს ქვეყანამ პასუხი. იქ არის კითხვები ძირითადში, რომელსაც რამდენ კითხვაზე პასუხი მიიღეთ 10 წლის განმავლობაში? ამომწურავად მე ერთ კითხვაზე ვერ მივიღე პასუხი. კითხვებს მე გულისხმობ დაწყებული ომამდელი პერიოდიდან, ანუ აქ არა საუბარი ვის უნდა და ომი, ვინ დაიწყო, ვინ ისროლა და ასე შემდეგ. ეს ჩემთვის ნაკლებ მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში და დღეს მით უმეტეს. თუმცა ყველაფერი გამოსაკლევია, ხო? მაგრამ როგორ მოემზადა სახელმწიფო ომისათვის? ჩვენ ხომ გარკვეული რესურსები დავხარჯეთ იმისათვის, რომ თავდაცვის უნარიანობა აგვემაღლებინა. რამდენად რაციონალურად იქნა ეს თანხები დახარჯული და იყო თუ არა სახელმწიფო და მისი განსაკუთრებით სამხედრო კომპონენტი მზად საბრძოლო მოქმედებების წარმოებისთვის. კიდევ ვამბობ, აქ ჯარი ყოველთვის უნდა იყოს მზად. მე როცა ამ კითხვას ვსვამ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ომს ვაპირებდით და ომი იყო ჩვენი მიზანი. ჩვენი არმია ახლაც უნდა ემზადებოდეს ომისთვის და ყველა ქვეყნის, სოფლიოში ყველა ქვეყნის არმიის მთავარი დანიშნულება არის ომისათვის მზადყოფნა, ანუ თავისი სახელმწიფოს დაცვა. ეს არის ერთი ნაწილი ომამდე და მეორე ნაწილი ეს არის როგორ აწარმოა სახელმწიფომ ომი. იყო თუ არა დაშვებული შესთქმები, შეიძლებოდა თუ არა უკეთესი სცენარებით ომის წარმოება და ასე შემდეგ. ეს არის კითხვები, რომელსაც უნდა მოვაშოროთ ჩვენ პოლიტიკური შემადგენელი და სხვათა შორის ძალიან კომპლექსურია და უამრავი მიმართულება აქვს. აი ამ საქმიანობას მთლიანად სახელმწიფოს დაწყებული საბრძოლო მოქმედებებიდან, სამოქალაქო თავდაცვა, ეკონომიკა და ასე შემდეგ უამრავი საკითხებია, რომელიც უნდა დაიყოს მიმართულებებად, შეიქმნას უნდა საექსპერტო ჯგუფები და უნდა გამოიკლიონ. აქ საიდუმლო არაფერი არ არის. ჩატარდა რაღაც გამოძიება გენერალური შტაბის მიერ, თუ არ ვცდები 2014 წელს, რატომღაც ექსპერტები არ მოგვიწიეს, თუმცა იყო ამის დაპირებები და დააბდეს დიდი გრიფი და შეინახეს. ყველა ომი, რომელიც კი წარმოებულა მსოფლიოში საუკუნეების განმავლობაში,
შესწავლილია, გაანალიზებულია და საბოლოო ჯამში თითქმის ყველაფერზე მოხსნილი არის გრიფი, რა თქმა უნდა, არ გულისხმობ უახლოეს ომებს და კონფლიქტებს. მაგალითად, ახლა სირიაში საბრძოლო მოქმედებების ალბათ 99%-ს რუსეთს გულისხმობ, ადევს გრიფი, გარდა იმ ვიდეო მასალებისა, რომლებსაც PR-ისთვის თუ რაღაც პოლიტიკაზე ზეგავლენისთვის აჩვენებენ ტელევიზიით. მაგრამ მასალები თვითონ რაც არის საბრძოლო მოქმედებების არის გრიფის ქვეშ. გავაწლები ამ გრიფს მოხსნიან. ჩვენ შესაძლებელია ორმის წარმოებისას გვაქვს რაღაც ისეთი მასალები, რომლებიც შეიძლება რომ გრიფის ქვეშ დარჩეს, მაგრამ დანარჩენი ძირითადი საკითხები საიდუმლოებას აღარ წარმოადგენს 10 წელია გასული და ანალიზის და შესწავლების შესწავლის გარეშე არ არსებობს წინსვლა საერთოდ და განვითარება. აი ამაზე მაქვს საუბარი. დღესაც კი უნდა ვიყოთ ომისთვის მზად და ასეთ პოლიტიკას უნდა ატარებდეს. პოლიტიკაზე არ არის, ეს არმიის დანიშნულება. არმია ყოველთვის ჩვენ იმიტომ ვინახავთ არმიას, რომ ის ნებისმიერ წამს იყოს მზად საომარი მოქმედებისთვის. დღეს როგორი თავდაცვის და უსაფრთხოების პოლიტიკა გვაქვს და რამდენად ვართ მოსალოდნელი ან მოულოდნელი გამოწვევებისთვის მზად? რა შეგვიძლია ვთქვათ დღეს ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაზე და ელოდებით თუ არა სამთავრობო ცვლილებებთან ერთად, რომ ამ კუთხითაც გარკვეული ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას, ან რაიმე შეიცვალოს. გავყოთ თავდაცვის პოლიტიკა და გავუშვათ მზადყოფნა, რეფორმები და ასე შემდეგ. პოლიტიკა ჩვენი გაცხადებული არის, მათ შორის კონფლიქტებთან მიმართებაში, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ კონფლიქტების გადაჭრას საომარი გზით, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ არმია მზად არ იყოს სხვადასხვა პროვოკაციებისთვის, ან საფრთხეებისთვის, გამოწვევებისთვის, რომელიც შეიძლება ჩვენს წინაშე დადგეს და ამ პროვოკაციებს ჩვენ ყოველდღე ვადევნებთ თვალყურს, თუნდაც ეს პერმანენტული მეტიც სისტემატური გატაცებები ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც ხდება ორთავე კონფლიქტურ ზონასთან. ამიტომ ცუდია, რა თქმა უნდა, იგივე ჩვენ შევჩენკოს განცხადებებს რომ დაუბრუნდეთ, მისი განცხადებები და რუსეთის რეალური პოლიტიკა ერთმანეთთან თანხმდრაში არ არის. მე ამიტომ არ ვაკეთებ და ამიტომ არ აღვიქვა მის განცხადებებს სერიოზულად. ამაზე მეტი მტრული პოლიტიკა, რასაც ჩვენ თვალს ვადევნებთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, არ ვიცი, რთულად წარმომიდგენია. თუნდაც სტატუნაშვილის საკითხი და ეს ბოლო შეხვედრა კარასინსა და აბაშიძეს შორის ცინიკური საუბარია და ცინიკური დამოკიდებულება არის იმ ვიცი რა დავარქვა არა ადამიანურ დანაშაულთან, რომელიც საოკუპაციო რეჟიმის მფარველობის ქვეშ ჩაიდინა იმ ძალებმა, რომლებიც დღეს საოკუპაციო ოკუპირებულ ტერიტორიებზე არიან სამხრეთ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, ცხინვალის რეგიონში. აი აქედან გამოვდივარ მე. ახლა რაც შეეხება თვითონ თავდაცვის მიმართულებით რეფორმებს და ზოგადად ჩვენ მზადყოფნას ბევრჯერ მithქვამს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მეტი ტემპები გვჭირდება ჩვენ თავდაცვის უნარიანობის ამაღლების კუთხით და მეტად გააზრებული ქმედებები. დამყარებული სერიოზულ გათვლებზე. გადაცემის თემა არ არის ოდნავ უნდა ავსნი, მაგრამ აუცილებლად უნდა გკითხოთ, ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების პარალელურად ცვლილებებს გულისხმობ, ასეთივე პროცესები მიმდინარეობს მაგალითად მეზობელ თურქეთში, სადაც ერდოღანმა განიმტკიცა თავისი ასე ვთქვათ მართვის პერიოდიც და სადავეებიც აიღო ხელში. ელოდებით თუ არა რომ თურქეთი დამოუკიდებელ პოლიტიკას აწარმოებს, ვთქვათ ნატოს როგორც ნატოს წევრი, იმიტომ რომ მისი ბოლო განცხადებები და ქმედებები არ მოდის მაინც და მაინც თანხმდრაში ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებთან და პოლიტიკასთან და ფიქრობ თუ არა რომ შესაძლებელია მოგვიხდეს გადავხედოთ ურთიერთობას სამხედრო თავდაცვის სფეროში ურთიერთობას თურქეთთან. ესეთი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიური ურთიერთობა გვაქვს ამ მიმართულებით, თუნდაც სამხრეთი აზერბაიჯანი, თურქეთი, საქართველოს ფორმატ და სხვადასხვა. აქტიური ურთიერთობა გვაქვს არა ბოლო პერიოდში, არამედ მთელი ამ მეოთხედი საუკუნის განმავლობაში დამოუკიდებლობის პერიოდს გულისხმობ.
განსაკუთრებით იმ წლებში, როცა საკმაოდ მწირი დაფინანსება ჰქონდა თავდაცვის სამინისტროს, თურქეთის სახელმწიფოს ბევრი აქვს ძალიან გაკეთებული ჩვენი არმიისთვის, მილიონობით დოლარზეა საუბარი ფინანსურ და მატერიალურ დახმარებებს. ის რაც ახლა დღეს თურქეთში ხდება, ეს პროგნოზირებადი იყო და ეტაპობრივად თურქეთის დღევანდელი ლიდერი აქეთკენ მიდიოდა. სანამ ის იყო პრემიერ-მინისტრი საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, მას აწყობდა ის მოდელი სახელმწიფოს მოწყობის, რომელიც ძმას მეტ ძალაუფლებას აძლევდა როგორც პრემიერ-მინისტრს და როგორც კი გახდა ის პრეზიდენტი, მან ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ საპრეზიდენტო მოდელისკენ წასულიყო. გავიხსენოთ ჩვენ წინა პრემიერის გადადგომა და ის 2 წლის წინანდელი პროცესები, რაც თურქეთში განვითარდა, არ შემდგარი გადატრიალება, ახალი პრემიერის დანიშვნა, რომელიც ფაქტიურად მას არ შეეწინააღმდეგა პრემიერ-მინისტრის პოსტის და უფლებამოსილების შემცირებაში და ასე შემდეგ შესუსტებაში. ასე რომ ეს რამდენიმე წელია მიმდინარეობს, ამ არჩევნების შემდეგ ის რა თქმა უნდა განახორციელებს დაგეგმილ ცვლილებებს და განამტკიცებს ფაქტიურად საპრეზიდენტო მოდელისკენ წაიყვანს თურქეთს, რაც შეეხება მის პოლიტიკას, თურქეთი ყოველთვის აწარმოებდა დამოუკიდებელ პოლიტიკას, მას არასდროს დაუმალავს ინტერესები ზოგადად რეგიონში, განსაკუთრებით კავკასიასთან მიმართებაში და ყოველთვის ატარებდა თავის პოლიტიკას დამოუკიდებლად ნატოსგან და ევროკავშირისგან და ზუსტად აი ამ დამოუკიდებელი პოლიტიკის და იმ შიდა პრობლემების ბრალია ის, რომ თურქეთ ევროკავშირის ინტეგრირება ვერ მოხდა. ტონი ბლერის სიტყვები გავიხსენოთ, რომელმაც თქვა, რომ სადღაც 50-ზე მეტი მოთხოვნიდან, რომელიც ევროკავშირმა წაუყენა თურქეთს, თურქეთმა შეასრულა მხოლოდ 1. ანუ აქ სიახლეს ჩვენ ვერაფერს ვერ ვხედავთ. რაც შეეხება ჩვენს ურთიერთობებს თურქეთთან, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ის პოლიტიკა, რაც გქონდა აქამდე და გააზრებული და ბალანსებული ურთიერთობები უნდა გქონდეს ყველა ჩვენს მეზობელთან, ეს იქნება აზერბაიჯანი. შესაძლებლობის ფარგლებში ეს არის ზუსტად პოლიტიკის და სახელმწიფოს მართვის ხელოვნება. ახლა ჩვენ არ შეიძლება რომ უკიდურესობიდან უკიდურესობაში გადავიზარდოთ. რა თქმა უნდა ვაანალიზებდეთ საფრთხეებს, რისკებს, რაც ცვლილებები შეიძლება მოხდეს რეგიონში, თუნდაც თურქეთის ამ ბოლო არჩევნების შემდეგ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს პროგნოზირებადი იყო და აქ სიახლე არაფერია და ეს ანალიზი ვფიქრობ, რომ სხვადასხვა სტრუქტურებში გაკეთებული იქნებოდა. მეც მაქვს უამრავი სტატია და ერთ-ერთი 2 წლის წინანდელი დღესაც წამოვწიე, ვისაც აინტერესებს ნახოს ჩემს Facebook გვერდზე. ასე რომ უნდა მივხვდეთ მოვლენებს და ვითარებიდან გამომდინარე უნდა წარმართოთ ჩვენი პოლიტიკა ჭკვიანურად და გააზრებულად. აქ არ არის რაიმე მკვეთრი მოძრაობები საჭირო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადეთ. მაყურებელს და მსმენელს კი შევახსენო, რომ ბრიგადის გენერალი ანალიტიკოსი ამირან სალუქვაძე სტუმრობდა საღამოს სტუდიის დასკვნით ნაწილს, რომელსაც ჟურნალისტი ანკიკნეძე უძღვებოდი. მე გემშვიდობებით, თუმცა წინ გიტოვებთ ობიექტივის ახალი ამბების მთავარ გამოშვებას 22 საათსა და 30 წუთზე კი მთავარი თემებით ნინო რატიშვილის ღამის სტუდია გელოდებათ. ნახვამდის.